Postscriptum-ი მსოფლიოში ერთ-ერთმა განთქმულმა ბრენდმა Samsung-მა მალაგაში დაპატიჟა. პატა ეგობაშვილი 21 საუკუნის ტექნოლოგიებზე, რომლის გარეშე ჩვენი ცხოვრება უკვე წარმოუდგენელია. რა არაჩვეულებრივი ხედია. ჩვენ ახლა ესპანეთის ქალაქ მალაგაში ვართ. მაგრამ სამწუხაროდ ეს არ არის ხედი ჩვენი სასტუმროს ფანჯრიდან. ეს ყველაფერი Samsung-ის გამოფენაზე ხდება. ყოველ წელს მსოფლიო კორეული გიგანტი თავის წარმომადგენლებსა და დილერებს ერთ უზარმაზარ საგამოფენო ცენტრში კრებს იმისთვის, რომ აჩვენოს რა აქვს წელს ახალი. დიახსტორდაც რომ აჩვენოს და ამიტომაც Samsung-მა საუკეთესოდ უნდა აჩვენოს. გამოსახულების ხარისხი იქნება მთავარი, რასაც წელს კომპანია გაყიდის. 2014-15 წლისთვის პრიორიტეტული იქნება ეგრეთ წოდებული 4K გაფართოება, რაც ჩვენს ენაზე რო ვთქვათ, არის 4G Full HD. 2014 წლიდან Samsung-ის ოფიციალური მოწოდება ტელევიზორებს გადადის ევროპულ ქარხნებზე, შესაბამისად უკვე აპრილის თვის ბოლოსთვის ველოდებით ამ ახალ ტექნოლოგიებს საქართველოში. იმისთვის რომ გამოსახულება უფრო რეალისტური გახდეს, კორეელებმა ახალ ვიდეო ფორმატს მოხრილი ეკრანიც დაამატეს. ეს პირველი ოვალური ტელევიზორია მსოფლიოში. მთავარი ეფექტი გამოსახულების პანორამულობაა. და რა თქმა უნდა ხმა. არ არის აუცილებელი გრანდიოზული მოწყობილობები იმისთვის, რომ ხმოვანი ეფექტები მთლიანად განიცადოთ. აი ეს საოჯახო კინოთეატრი და გამიჯერეთ, რომ არ ვიცოდე სად ვარ, ახლა მართლა ვიფიქრებდი, რომ მე-15 საუკუნის ხომალდზე ვარ. ხოლოდ ტელევიზორი არ იქნება წელს მთავარი პროდუქტი. საუკეთესო გამოსახულებას დაუმატეთ პროცესორი, გახადეთ ის მობილური და მიიღებთ Note Pro-ს. კავკასიაში Samsung-ის რეგიონალური დირექტორისთვის, სანქ პილჩანისთვის ეს ახალი პლანშეტი უნიკალური პროდუქტია. როდესაც ვთხოვთ ერთი სიახლე გამოარჩიოს, ის სწორედ Note Pro-ს ირჩევს. This is now აი ეს არის ჩვენი ახალი პროდუქტი. Note Pro-ს 12.2 ინჩიანი პლანშეტია, მთელი თავისი შესაძლებლობებით. მაგრამ რაც თავარია, პლანშეტს უკაბელო სადენით უკავშირდება კლავიატურა და მაუსი. ანუ თქვენ შეგიძლიათ მოიხმაროთ ის როგორც პერსონალური კომპიუტერი. სადმე წასვლა მოგინდათ? რა პრობლემაა? აიღე პლანშეტი და წადი. საყოველთაო თავსებადობა დღეს ტრენდია და ის ყველაზე პოპულარულ პროდუქტებზეც უნდა გავრცელდეს. სიმართლე რომ ვთქვათ, ტელეფონის ფუნქცია სულაც აღარ არის ჩვენი სმარტფონების მთავარი ფუნქცია. ინტერნეტში ნავიგაციას და თამაშებს აშკარად უფრო მეტი დრო მიაქვს. ამიტომაც გადაწყდა, სათამაშო ჯოისტიკი ტელეფონს უნდა შეერწყას. ტელეფონი გაერთიანდა ჯოისტიკთან, რომელიც საშუალებას აძლევს ადამიანს მობილურად თან იქონდეს მობილური ჯოისტიკი. ძალიან საინტერესოა ბევრისთვის, ვისაც უყვარს ესეთი თამაშები, აქ ბევრნაირი თამაშია ჩაწერილი. წელს კორეელებმა კიდევ ერთი კავშირი დაამყარეს. უფრო სწორედ სმარტფონი და ფოტოაპარატი უკვე დიდი ხანია ერთ განუყოფელ მოწყობილობად იქცა. მაგრამ თუ თქვენ პროფესიონალურ სივრცეში ხართ და სმარტფონების პიქსელების ხარისხი არ ყოფნით, მაშინ მისი ქსელური შესაძლებლობები გამოგადგებათ. აღარა აქ უკვე იმას მნიშვნელობა, რამდენად კარგი იმას მოიპოვებ, მასალას მოიპოვებ, რამდენად ჩქარა გადასცემ ამას და რამდენად ჩქარა მიაწოდებ უკვე აუდიენციას, ეგ არის მთავარი. ანუ ტელეფონს გადასცემ იმისთვის, რომ მე ატვირთო სადმე კი. ხო. ალბათ აღარ გიკვირთ, როდესაც გესმით, რომ დღეს ყველაფერი ინტერნეტთან არის დაკავშირებული, მაგრამ სასიამოვნოდ გაოცება ჯერ კიდევ წინგელით, განსაკუთრებით დიასახლისებს. აი Samsung-ის ახალი სარეცხი მანქანა. წარმოდგენა არ მაქვს როგორ რეცხავს, მაგრამ Samsung-ის კიდევ ერთი სიახლე, როგორ შეიძლება მართო მობილური ტელეფონით სარეცხი მანქანა. So explain me. გამარჯობა. აბა ამიხსენი როგორ უნდა გარეცხოს დიასახლის მას სარეცხი მობილური ტელეფონით. ეს ძალიან მარტივია. თქვენი სარეცხი მანქანა Wi-Fi Excel-შია ჩართული. თქვენ smartphone-ში კი სპეციალური აპლიკაცია ჩაიტვირთება და თქვენ ნებისმიერ მომენტში შეგიძლიათ შეარჩიოთ რეცხვის რეჟიმი, ტემპერატურა, რეცხვის დაწყება ან დასრულება, გაშრობის რეჟიმი, ყველაფერი რაც გინდათ. Child lock-იც კი აქვს. ბავშვებმა რო არ იმაიმუნონ და ეკრანზე რაღაცეები არ ჩართონ და არ მიუთითონ და ტყილა არ ამუშავონ. არ გეგონოთ, რომ ინტერნეტში ჩართული მოწყობილობების ჩამონათვალი სარეცხი მანქანით მთავრდება. კონდენციონერი, რომელსაც მობილურით მართავ, თუნდაც მანქანაში ყოფნისას. ანუ შეიძლება აიღო შენი მობილური ტელეფონის სახლში სანამ მიხვალ,
აიღო მობილური ტელეფონი, შეხვიდე და ჩართო ის და დააყენო ის ტემპერატურა რაც გინდა. აა და ჩაირთვება ავტომატურად. ყოფითი კომფორტის შესაქმნელად მხოლოდ მაღალი ტექნოლოგიები არ არის საჭირო. მარტივი მიგნებებიც კი, რომლების აღმოსაჩენად კორეელები მილიონებს ხარჯავენ, მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს ცხოვრებას. მაგალითად, მე ვერ წარმოვიდგენდი, თუ პატარა მტვერსასრუტი თავისი სიმძლავრით გამოუცხებდა. ვაუ! და საერთოდ არ მეგონა, რომ მაცივარმა დაბალი ტემპერატურის გარდა კიდევ რამეზე შეიძლება იზრუნოს. Как вы видите, в этом холодильнике две двери. ამ ახალ მაცივარს ორი კარები აქვს. შეხედეთ, ვაღებ პირველ კარს და აქვეა მოთავსებული ის პროდუქტი, რომელსაც ყველაზე ხშირად ვხმარობ. შიგნით კი შეგიძლია ჩადგათ ქვაბები, ტაფები, ან ისეთი პროდუქტი, რომელსაც მომავალში მოამზადებთ. Samsung-ის წლევანდელი გამოფენა ალბათ უფრო ახალი შესაძლებლობების და არა ახალი პროდუქტების ჩვენება იყო. ეს შესაძლებლობები პირველებმა მთელი მსოფლიოდან ესპანეთის ქალაქ მალაგაში ჩასულმა დილერებმა შეაფასეს. თავარი მიზანია, რომ ჩვენ მოკლედ დროში მივიტანოთ ეს ინოვაციები, რაც დაგხედავთ ჩვენ მომხმარებლამდე. ჩვენ ვყიდით არა პროდუქტს, არამედ იმ ფუნქციებს, იმას, რაც არ ჩანს. იმ ვიზუალს, რაც არ ჩანს. იმ შედეგს, რასაც ხალხი იღებს ამ პროდუქტისგან. სწორედ ეს არის თავი, რომ მივიტანოთ ის, რაც არ ჩანს ხალხამდე. Samsung-ის თავარი მიზანი წელს მომხმარებლისთვის სწორედ ამ პროდუქტების და მათი შესაძლებლობების გაზიარება იქნება.